რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმოთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედზე. მოგესალმებით რადიო იმედის მსმენელებს, ტალღიდან 105.9, ეს გადაცემა 17-17-ია, დღეს ორშაბათია და როგორც ვიცით, უნდა ვისაუბროთ ჯანმრთელობაზე, ხოლო დღევანდელი დღე ავირჩიეთ ყველაზე აქტუალური ალბათ, არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელ მსოფლიოში, ეს არის ჭარბწონა, სიმსუქნე და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესი. გვყავს არაჩვეულებრივი ორი სტუმარი, მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ქალბატონი ელენე გიორგაძე, რომელიც გვესაუბრება ამ პრობლემებზე და ივენთ მენეჯერი ქალბატონი თაკო დოლაბერიძე. მოგესალმებით ქალბატონებო. დღეს როგორც უკვე აღნიშნეთ, ვისაუბრებთ სიმსუქნეზე და ჭარბწონაზე, რაც მსოფლიო მედიცინამ და ჯანდაცვის ორგანიზაციამ პრინციპში გამოაცხადა ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ დაავადებად და 21 საუკუნის ეპიდემიაც კი უწოდეს, ვინაიდან და რადგანაც მთელ მსოფლიოში როგორც ჭარბწონა, ასევე სიმსუქნე არის საკმაოდ გავრცელებული და როგორც ვიცით, სიმსუქნე ეს უკვე არის დაავადება, რომელსაც ჭირდება როგორც კომპლექსური დიაგნოსტირება, ასევე კომპლექსური მკურნალობა და სწორედ ამ თემით პირველ შეკითხვას დავუსვავთ ქალბატონ ელენეს. ქალბატონ ელენა, სტატისტიკურად დაახლოებით როგორ შეიძლება დავთვალოთ ჭარბწონისა და სიმსუქნით დაავადებული ადამიანების რაოდენობა საქართველოში და მთელ მსოფლიოში? პირველ რიგში მოგესალმებით. გილოცავთ, იმიტომ რომ ახალი გადაცემა დაიწყეთ და დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ძალიან წარმატებული. საქართველოსზე თუ ვილაპარაკებთ, ჩვენც არა ვართ სამწუხაროდ გამონაკლისი და ჩვენი რეგისტრის მიხედვით და ჩვენ რაც გვაქვს მონაცემები, დაახლოებით 30% მოსახლეობას აქვს სიმსუქნე, ანუ უკვე დაავადება. და სადღაცა რომ დავთვალოთ 50%, ანუ იქიდან 20% ეგ არის ჯგუფი, რისკ ჯგუფი, სადაც არის ზედმეტი წონა. თუმცა ეგ არ არის სწორი და ზუსტად დადასტურებული, იმიტომ რომ ჩვენთან მონაცემები არ ითვლება ისე როგორც უნდა დაითვალოს და ისე რომ გადავხედოთ, მე მგონი პროცენტი არ იქნება 30, იქნება გაცილებით უფრო მეტი. ეხლა რატომ გეტყვით, იმიტომ რომ მაგალითად მე ვარ 60 წლის და სკოლაში როცა ვსწავლობდი პარალელურ კლასებთან ერთად რომ დავთვალოთ, დაახლოებით 100 ბავშვამდე იყო ერთი ასაკის. მე სულ მახსოვს ჩემ კლასში მარტო ერთი გოგონა, რომელიც იყო მსუქანი. და ეხლა დღე არ გადის, რომ მშობელმა არ მოიყვანოს კლინიკაში, მინიმუმ 3-4 ბავშვი. აქედან გამომდინარე, ყოველწლიურად სამწუხაროდ, როგორც მთელ მსოფლიოში, ეს პრობლემა ჩვენთან იზრდება. რაც ძალიან სამწუხარო არის, ალბათ დამეთანხმებით, მე რადიო მსმენელებს შევახსენებ ტელეფონის ნომერს, რომელზეც შეუძლიათ დარეკონ და დაგვისვან კითხვები. ეს არის 292 11 88 და 292 11 99. თაკო, მომდევნო კითხვით თქვენთან გადმოვალ, ვინაიდან და რადგანაც ბევრ ისეთ ადამიანთან გაქვთ შეხება და რეალურად ამბობენ, რომ საქართველოში არის პრობლემა სიმსუქნის, იქედან გამომდინარე, რომ სუფრის ქვეყანა ვართ, ესე ვთქვათ, და თქვენ გიწევთ ესეთ ადამიანებთან შეხება, ვინაიდან დიდი რაოდენობით ივენთებს აკეთებთ. აი, მოთხოვნა დაახლოებით როგორი არის? თუ არის ხოლმე ბოლო პერიოდში მაინც ისეთი განსაკუთრებული მოთხოვნა, რომ აი ვთქვათ, იყოს დაბალკალორიული საკვები, ევროპული სამზარეულო, თუ მაინც ძირითადად ქართულ პროდუქტებზე არის ხოლმე კერძებზე მოთხოვნა? მეც მოგესალმები, ლაშა. გილოცავ, პირველი დღეა ეთერში ხართ. ბევრი მსმენელი მინდა გისურვოთ, წარმატებული აუცილებლად იქნება თქვენი გადაცემა და დიდი მადლობა, რომ მე მერგო პატივი, რომ პირველ გადაცემაში მოვედი. ძალიან მიხარი, იმიტომ რომ ძალიან პატივს გცემ და ძალიან მიყვარხარ. დიდი მადლობა. მეორე, რასაც მე ვუყურებ და რაც ჩემს ირგვლივ ხდება, მე მგონია, რომ გადავედით იმ ეტაპზე, რომ
მშობლებმა ისწავლეს ბავშვების აღზრდა კვების თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩემს ბავშვობაში ეს კულტურა არ არსებოდა. არ იყო საჭირო, იმდენად ჯანმრთელი იყო კვება. აი ხა თქვენ თქვით, რომ კლასში ერთი მსუქანია, ჩემს კლასშიც მინდა ვთქვა, რომ ბავშვობიდან ვიყავი მსუქანი და მარტო მე ვიყავი მსუქანი, ასე ვთქვათ და ეს ამას არ თვლიდნენ დიდ პრობლემად და დღეს უკვე ამის განათლება და ეს პრობლემა დადგა, იმიტომ რომ ჩემს მეგობრებში, ჩემი მეგობრის შვილებში თუ კი ვინმე აწუხებს ზედმეტი წონა, ბავშვობიდანვე მშობლები ამას უყურებენ და ამას აკეთებენ. თუმცა დღეს ძალიან ბევრი საშუალება არსებობს, იგივე სპორტ დარბაზები აღარ არის პრობლემა, რომ უნდა იაროს აუცილებლად სწორი კვება. მან ვთვლი, რომ სწორი კვებას თუ მიაჩვევ ბავშვს, ის მთელი ცხოვრება ამას გაკეთებს. ჩემ შემთხვევაში ვიძახი, მე არ ვიყავი ამას მიჩვეული, იმიტომ რომ მე ისე გავიზარდე, რომ რაც უფრო ისეთ სადილს აჭმევდი პატარა ბავშვს, სუყეს, ის იყო ყველაზე დიდი პატივისცემა, რომ აღმოჩნდა, რომ ესე არ არის. დღეს ადამიანები ყველა ითვლის კალორიებს, ყველა ცდილობს, რომ საღამო საათებში არ ჭამოს, არ მიირთვას, ნაკლები მიიღოს, თქვათ, იგივე ცომეული, საღამო საათებში არ ჭამოს ნაკლები ეს ცომეული და ეს რაღაც საკვები, რომელიც არ გიხდება ადამიანს, მგონია რომ ეს კულტურა დაინერგება ასე თუ ისე და აღარ უნდა ჩაითვალოს ალბათ რომ სიმსუქნე მარტო გარეგნული თვისებები არ არის, ეს არის ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ. ხო, ალბათ და ჩემ შემთხვევაში ესე იყო და ვთვლი რომ რა თქმა უნდა ქირურგიული ჩარევით, მაგრამ დავამარცხა, მაგრამ მე რო ყოფილიყავი უფრო თინეიჯერი, უფრო სხვანაირად ვიქნებოდი, უფრო ავყვებოდი ამ ცხოვრების. კი, ამაზეც ვისაუბრებთ აუცილებლად მკურნალობის მეთოდებზე და რა თქმა უნდა გეთანხმებით ორივე სტუმარი პრინციპში ერთ და იგივე აზრზე ხართ და მეც აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში, რომ აუცილებელი არის აღზრდა დაიწყოს ბავშვთა ასაკიდან. ვინაიდან და რადგანაც შემდგომში ეს არის კვების კულტურა, კვების წესები, ჩვეულება, ესე ვთქვათ, რომელიც ბავშვთა ასაკში უნდა გამოიმუშაოს პაციენტმა. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ალბათ ქონიათ გალტონ ლენა თქვენც ესეთი შემთხვევები, როდესაც რეკავენ მშობლები და აი გვეკითხებიან ესეთ რამეს, რომ აი ჩემი ბავშვი არის ვთქვათ 9 თუ 10 წლის და რამდენად შეიძლება მისთვის დიეტა. რომელ ასაკიდან უნდა დაიწყოს მშობელმა ყურადღების მიქცევა და ჯანსაღი ცხოვრების, ჯანსაღი კვების პრინციპების ჩამოყალიბება ბავშვებში? ბატონ ლაშა, მე მგონი ჩვენ ერთ ინსტიტუტში მუშაობთ და საერთოდ ჩვენ ინსტიტუტში დაიწყეთ სადოქტორო და პირველ რიგში მაშინ მე გკითხავთ, რას ნიშნავს სიტყვა დიეტა. ხო, ალბათ უნდა გავმარტოთ აუცილებლად და ჩვენგან ბევრჯერ სმენი ამ სმენელს, რომ დიეტა ეს არის სწორი, რაციონალური, დაბალანსებული კვება, რომელიც მოიცავს და რეჟიმი, რომელიც მოიცავს აბსოლუტურად ყველა მიკრო-მაკრო ელემენტს, ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს, ვიტამინებს და ასე შემდეგ. ჩვენ ამაზე პასუხიც უკვე არის. ბავშვი როგორც კი დაიბადა, უნდა ოჯახში დაბადებიდან უნდა იყოს აბსოლუტურად სწორად დაცული კვება. აუცილებლად რეჟიმი. ის დრობებია ბაბუარო ნერვიულობდა, მაგრამ სამწუხაროდ არ ჭამს. სამწუხაროდ თვითონ მშობლებიც ვერ ხვდებიან რა არის ზედმეტი წონა ან რა არის სიმსუქნე და რასთან არის დაკავშირებული განსაკუთრებით ბავშვებთან პუბერტატში, როცა მიდის ჩამოყალიბება როგორც ქალბატონის, ზუსტად ისე მამაკაცის. ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ უკვე რეკლამის შემდგომ, თუ რა არის ჭარბწონა და რა არის სიმსუქნე, აუცილებლად როგორ უნდა დათვალონ, გამოთვალონ ეს მშობლებმა. მე მანამდე შევახსენებ მაყურებელს ჩვენი ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 292 11 292 11 99 თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და დაუსვათ ჩვენ სტუმრებს კითხვები, ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ეს რადიო იმედია 105.9. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქვთ ტკივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. კიდევ ერთხელ მივესალმები რადიო მსმენელებს, ტალღაზე FM 105.9. ეს
გადაცემა 17-17-ია, დღეს სამედიცინო თემა გვაქვს და შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 292-11-88, 292-11-89. ეს გახლავთ ტელეფონის ნომერი, რომელზეც შეგიძლიათ დარეკოთ და დაგვისვათ კითხვები. დღეს ჩვენი თემა გახლავთ საკმაოდ აქტუალური, ჭარბწონა და სიმსუქნე, როგორ ვებრძოლოთ მას, რა გზები არსებობს ამისათვის და ჩვენი სტუმრები გახლავთ პროფესორი ელენე გიორგაძე და ივენთ მენეჯერი თაკო დოლაბერიძე. ჩვენ საუბრობდით თუ ჭარბწონა და სიმსუქნე როგორ განსხვავდება ერთმანეთისგან და როგორ უნდა გამოვყოთ ერთმანეთისგან, ან როგორ შევაფასოთ ეს მდგომარეობა, რა დროს უნდა ჩაერთოს აუცილებლად სპეციალისტი. ქალბატონ ლენა, ჭარბწონა ეს არის მდგომარეობა, რომელსაც შეიძლება ესე ვთქვათ ვიზუალური კუთხით კოსმეტიკური, როგორც კოსმეტიკური პრობლემა ისე მიუდგეთ, მაგრამ სიმსუქნე ეს გახლავთ უკვე დაავადება. რა დროს იწყება უკვე სიმსუქნე დაავადება, ჩვენ მსმენელს რომ უფრო მარტივად აუხსნათ და რა დროს უნდა ჩაერთოს უკვე ჭარბწონის დროს აუცილებლად სპეციალისტი თუ სიმსუქნის განვითარების შემდგომ? ჭარბწონა უკვე ძალიან დიდი რისკია იმისთვის, რომ გადავიდეს დაავადებაში. გააჩნია რა ცხოვრებას ეწევა პაციენტი, რომელსაც აქვს ჭარბწონა. ხო შეიძლება რომ ეს იყოს ის ადამიანი. ვკითხოთ რა ცხოვრებას ეწევა, რა ცხოვრების სტილს. ჩვენი მსმენელი, მოგესალმებით. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. პირველ რიგში მოგილოცავთ ამ არაჩვეულებრივ გადაცემას და ეთერს, რომელიც რადიო იმედის ეთერში დაიწყეთ თქვენ. მე ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია, რომ სწორედ ჩვენნაირი პროფესიონალები ილაპარაკებენ და ისაუბრებენ იმ თემებზე, რომელიც საზოგადოებას და მსმენელს საკმაოდ დიდი პრობლემაა მსმენელისთვის და აწუხებს ძალიან დიდხანს და საფუძვლიანად შეიძლება ითქვას. არ ვიცი მიცანი თუ არა, მე შენი ერთგული და მუდმივი პაციენტი ვარ, გიგლა ვარ მე თუმანიშვილი. გიცანით. საკმაოდ დიდი პრობლემა არის, თქვენ ახლა მე ვისმენდი რამდენიმე წუთის განმავლობაში თქვენ საუბარს და სიმსუქნე ნამდვილად დიდი პრობლემაა ჩვენი ეპოქისთვის და საკმაოდ დიდი ბრძოლების გადატანა გვიწევს ამასთან, ამის წინააღმდეგ. თუმცა შენ კარგად იცი მე რა პრობლემის წინაშე ვიდექი და როგორი შედეგითაც დავამთავრე მე უკვე ეს პრობლემა. თუმცა გეთანხმები რომ არ არის მარტივი ამასთან ბრძოლა, მე დავიკეთე ოპერაცია, თუმცა იმ პერიოდის განმავლობაში ვიდრე მე დავდიოდი შენთან სამკურნალოდ, საკმაოდ დიდი ეფექტი ჰქონდა დიეტებს, რომელსაც შენ მინიშნავდი. მოკლედ მე ძალიან მიხარია, რომ ასეთ თემებზე საფუძვლიანი და სრული ანალიზის მოსმენა მოგვიწევს ჩვენ მსმენელს და იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება და რეიტინგული შენი გადაცემა. მადლობა გიგა, გისურვებ ჯანმრთელობას. ეს გახლავთ ჩვენი მსმენელი გიგლა თუმანიშვილი, რომელსაც გაკეთებული აქვს ქირურგიული ოპერაცია სიმსუქნის სამკურნალოდ, ქირურგიული ჩარევა და ჩვენ ამაზე აუცილებლად გვექნება შემდგომში საუბარი. ქალბატონ ელენე, სიმსუქნისა და ჭარბწონის განსხვავებები. დიახ. ესე იგი, რაზე გავჩერდით? თუ ადამიანს აქვს ჭარბწონა, მაგრამ ვარჯიშობს და იკვებება სწორად, მაშინ ეს ნიშნავს, რომ უკვე აქვს რაღაცა დარღვევული და იწყება სიმსუქნე. ანუ აუცილებლად უნდა მივიდეს ენდოკრინოლოგთან და მოხდეს გამოკვლევები, რა იქ არის დარღვეული. ამაზე ეხლა არ ველაპარაკებთ, მაგრამ რა თქმა უნდა სიმსუქნის დროს აუცილებლად უნდა მივიდეს ენდოკრინოლოგთან. და თუ აქვს ადამიანს ჭარბწონა, მაგრამ არ ვარჯიშობს და არ იკვებება სწორად, შეიძლება პირველ ეტაპზე თვითონ რომ გადაწყვიტოს, როგორ უნდა გათვალოს კალორიები, შეამციროს ცოტა კვება, ისწავლოს რა არის სწორი რეჟიმი და დაიწყოს ვარჯიში. და თუ ყველაფერი მოწესრიგდება, ანუ რეჟიმით და კვებით, მაშინ მისასვლელი სპეციალისტთან არ არის. ძალიან დიდი მადლობა. თაკო, თქვენ ახსენეთ, რომ ანუ ბავშვებიდან გვაწუხებს აღნიშნული პრობლემა. სანამ გადავწყვიტავდით ქირურგიულ მკურნალობას ამ პრობლემის, მანამდე თუ გქონია მცდელობები იმისა, რომ ვთქვათ თერაპიული გზით მოგვეხერხებინა ამ პრობლემის მოგვარება? და იყო მცდელობები, მაგრამ ვიტყვილებდი ჩემ თავსაც, ვატყვილებდი ქალბატონ ელენესაც, ვატყვილებდი ოჯახის წევრებსაც, ვიძახოდი რომ ამას ყველაფერს ვასრულებდი, უბრალოდ არ ვიკლებდი, მაგრამ ეს ესე არ იყო.
მე ვთვლი რომ ეს სანამ შენ თვითონ ამას არ მიხვდები, შენ თვითონ არ მიიღებ ინფორმაციას, რა შეიძლება სიმსუქნე მოიტანოს შენთვის. და ეს არ არის მარტო ესთეტიკური, ეს არის ჯანმრთელობის ბევრი პრობლემები. სანამ იქამდე მივიდოდი და სანამ არ მივხვდი რომ ეს უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ მე უკვე ცოტა დიდი ვიყავი, დაახლოებით 35 წლის, როცა გადავწყვიტე ქირურგიული ჩარევა და ალბათ ამასაკში ჯობია ვიდრე მე, როგორც მივხვდი. სმენელი ყავს უკაცრავად გაწყვეტინებთ და გავაგზავნებთ აუცილებლად საუბარს. მოგესალმებით, გისმენთ. სამწუხაროდ გაითიშა, დიახ თაკო. ხო და სანამ შენ თვითონ არ მიხვდები ამას, რომ ეს უნდა გააკეთო, იმიტომ რომ შენს ჯანმრთელობას ეხება და სჭირდება. მე მახსოვს, როცა მე ეს ოპერაცია გადავწყვიტე, მაშინ საქართველოში არ კეთდებოდა ეს ოპერაციები და ამიტომ იზოლებული ვიყავი, რომ გამეკეთებინა თელ-ავივში, ისრაელში და როცა ჩავედი და ტესტი შემავსებინეს, იყო იქ კითხვები, ეს ხდებოდა ესთეტიკის გამო, სილამაზის გამო, მამაკაცის გამო, თაყვანის თევლის გამო თუ ჯანმრთელობის გამო. და როცა მე ჩავედი აბსოლუტურად იმ მოსაზრებით, რომ ეს ეხებოდა ჯანმრთელობას, თუმცა მე ჯერ არ მაწუხებდა არაფერი, გადარჩენილი ვარ ამას, მაგრამ მომავალში მითხრეს, რომ შეგაწუხებდა აუცილებლად. და როცა შემოვხაზე ეს გრაფა, მითხრეს, რომ და ვიკითხე, რომ აი თქვათ, ყოფილიყო ეს მამაკაცის გამო, ყოფილიყო ეს რაღაც პირადი ურთიერთობის გამო, და არა ჯანმრთელობის გამო, მითხრეს, რომ მაშინ მოგიწევდა 3 თვე, სულ ცოტა, აქ არის სპეციალური სკოლა, სადაც შენ ივლიდი ლექციებზე და ჩვენ აგიხსნიდით, რას ნიშნავს სიმსუქნე და მე იქნებოდი მზად ოპერაციისთვის. თურმე ესეც ხდება, არ ვიცოდი უბრალოდ. რა ძალიან საინტერესოა, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელს. ჩვენი ტელეფონის ნომრებს ეს გახლავთ 2921188 და 2921119. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სარეკლამო სააგენტო პატიო არტს არაჩვეულებრივი თანამედროვე სტუდიისთვის, რომელშიც დღეს ჩვენ ვხედავთ და ფოტოსტუდია კიკალა სტუდიოს ჩვენი პრომოების, ესე ვთქვათ 17 წამყვანების პრომოების გადაღებისათვის. ქალბატონ ლენა, თაკო მახსენა რომ აუცილებლად უნდა ვიყოთ მზად და გადაწყვეტილი უნდა ვქონდეს და მნიშვნელოვანი არის გააზრებული ვქონდეს რისთვის ვაკეთებთ ამას. რამდენად ხშირად გიწევთ ხოლმე აი ისიც თქვა რომ აუცილებელი არის გარკვეული სკოლის გავლა იმისთვის რომ პაციენტმა გადაწყვეტილება მიიღოს და საბოლოო ჯამში კურსი მიიყვანოს ბოლომდე მარტივად რომ ვთქვათ ვინაიდან ძალიან ხშირი არის პრაქტიკაში როდესაც ვთქვათ ბოლომდე არ ხდება ხოლმე პაციენტების წამოყოლაც. რამდენად დანერგილი არის ჩვენ საქართველოში ეს სკოლა და რეალურად ძირითადად ადრე იყო მე ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევეცადეთ ჯერ დაჟე ლექციების ქონდა მომზადებული უცხოეთში რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ საქართველოში არ ვიცი საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ჩემი პოზიციიდან ექიმის პოზიციიდან სამწუხაროდ პაციენტს რომელსაც აქვს რამენაირი დაავადება, იგივე შაქრიანი დიაბეტი ან სიმსუქნე, ყოველთვის ურჩევნიათ რომ მარტო ელაპარაკოს ექიმს, არ უყვართ. ძალიან იშვიათია რომ მაგალითად 3 კაცი ერთი და იგივე პრობლემით შეგიძლია დასვა და ერთდროულად აუხსნა. ამიტომ ჩვენ ინსტიტუტში სწორად გახსოვს, იმიტომ რომ შენც იღებდი ამაში მონაწილეობა, არის დაწერილი არაჩვეულებრივი პროგრამა, სადაც საბოლოოდ უხსნიან რასთან არის დაკავშირებული, რა გართულებები შეიძლება მოხდეს და მოტივაციის შექმნა, მაგრამ არ ემუშავა არანაირად. ვისაუბრეთ მოტივაციის შექმნაზე, მსმენელი არის ეთერში, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით ბატონ ლაშა, მოგესალმებით სტუმრებს. იცით მე შეკითხვა მაქვს, ანუ რა საკიდან შეიძლება ბავშვის დიეტაზე მოკლედ დასმა ჭარბწონიანობა აწუხებს ჩემს ახლობელს და 15 წლის არის გოგონა, რომელიც ვცდილობ რომ დიეტაზე იყოს და აი რას ურჩევდით მის მშობლებს, ან ისენ თუ არა მისნება. მადლობა. თუ არა მსმენელს რას ეძახის დიეტას, აი რას აკეთებს 15 წლის ასაკში ბავშვი?
აი არ ჭამს ერთი დღე ჩამოგვიტვალ არის დიეტაზე ყოფნასაც ვერ დავარქმევ მარტო წყალზე არის ხონდა თქვენ თვითონ გვიპასუხეთ რა თქმა უნდა ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მით უმეტეს 15 წლის ასაკში რაც ძალიან ცუდად აისახება მის ჯანმრთელობაზე მაგრამ სწორი კვება აუცილებელია კი ბატონო და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი ანუ ამის მიზეზი არ ვიცით ანუ შეიძლება ჩაითვალოს ჭარბწონიანობა თუ სიმსუქნე ამისთვის ბავშვი უნდა მიიყვანოთ ექიმთან ვინც ამას ყველაფერს გამოთვლის ანალიზებს გაუკეთებს გაანალიზებს და გეკნებათ პასუხები კარგი მადლობა არაფრის ანუ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ საკითხზე რომ ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე მაშინ როდესაც უკვე ახალი სიცოცხლე იბადება აუცილებელი არის დიეტა ანუ ეგრეთ წოდებული სწორი რაციონალური დაბალანსებული კვება რომელიც შემდგომში ჩვევად იქცევა უკვე და მთელი ცხოვრების განმავლობაში პაციენტს რა თქმა უნდა აქვს რაც შეეხება იმას თუ როგორ გავარკვიოთ ეს ჭარბიწონა არის თუ სიმსუქნე აუცილებელი არის რა თქმა უნდა სპეციალისტმა ნახოს და რა არის გამოწვევი მიზეზები 15 წლის ასაკში ამ ყველაფრის წყალზე ბავშვი ხო საბედნიეროდ მივიღეთ ეგ კულტურა რომ ამის გამო ექიმთან უნდა მიხვიდე ჩემს ბავშვებს ბოლომდე მაინც არ არის მიღებული სიცხვილიც იყო და ეგონათ რომ რაღაცა ძალიან უხერხული იყო და დღეს მგონია რომ რაღაც თუ არა ძალიან ხშირად მოყავს დედას მაგალითად ბავშვი დედა ზის და ამბობს რომ მიშველეთ იმიტომ რომ ნუ ბავშვს აქვს მუცელი და საკმაოდ კი ნამდვილად არის დარღვეული მაგრამ ჯერ არ აქვს სხვა დარღვევები იმიტომ რომ ბავშვია და ჯერ ორგანიზმი იტანს ამას იქვე ზის ბებია რომელიც ამბობს რა უნდა ამას ბავშვისთვის ბავშვი არის ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი აი ეგეთ ბავშვს 8 და 9 წლის ასაკში როგორ უნდა ელაპარაკო მოტივაციაზე რომ კოკა-კოლა არ უნდა დალიოს რაც მავნეა და არ უნდა ჭამოს მარტო პური და მარტო შოკოლადი მე ბავშვს ეკითხები წვნიანს ჭამ გეკითხება რა არის წვნიანი კაი ეძებ სხვა სახე სუპი ბორში ისე არა როდის მე გიჭამია არ მახსოვს დედა ამბობს ბავშვობაში და მე ჩემი დედამთილი ან დედა ჩემი ამბობს ნუ აძალებ ხო არასწორია მოდის აქედან კი ნამდვილად გეთანხმებით კი ძალიან სამწუხარო არის ბებიების და ბაბუების ინსტიტუტი ალბათ დღემდე არსებობს საქართველოში და ყველა ბებიას და ბაბუას უნდა რომ რაღაცა ისეთი საჩქმეთი ლოყები კონდეს ბავშვებს და ვერ ხვდებიან ალბათ მნიშვნელოვანი არის ესეთ ასაკში პირველ რიგში მშობლებმა გაიარონ გარკვეული სკოლა იმისთვის რომ აღიქვან და გაიაზრონ თუ რა პრობლემასთან ანუ მომავალში რა ელის ბავშვს ან მომავალში რა ელის ბავშვს და გამოწვევი მიზეზები ძირითადად საქართველოში აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე არასწორი კვება და არაჯანსაღი და ეკოლოგიურად არასუფთა საჭმელი ეხლა ძალიან კარგად იცით შეიძლება ამაზე კი ლაპარაკი ცოტა რთულია მაგრამ ჩვენთან რო არის იგივე ძეხვი ხო ეს არ არის იმ ხარისხის ზეხვი რომელსაც შეჭამდა ადამიანი არ მოიმატებს ძალიან ბევრი აქვს დანამატები და მე მგონი გაგრა შენ ქონდა გადაცემა დანამატებზე არის ზოგიერთი დანამატი რომელიც ზრდის მადას არ მინდა ახლა თქვა რომ სასმელებში არის მაგრამ ძალიან კარგად ვიცი და ამიტომაც კარგად იცის ამიტომაც არის რომ მაგალითად თუ ადამიანი მიეჩვევა რომ აი იმ სასმელს ვავს მე ძალიან რთულია რომ გადაეჩვე და ერთ დღეს თქვა რომ მე ამას აღარ დალევ და მარტო წყალზე გადავა. ბავშვობიდან უნდა მიაჩვენო ბავშვებს რომ მარტო სუფთა წყალი უნდა დალიონ ლიტრა ნახევარი დღეში აუცილებლად, იმიტომ რომ თვითონ სუფთა წყალიც ზრდის ბავშვებში მეტაბოლიზმს და კიდევაც აქვეითებინებს მადას. ეხლა ვინც დადის უცხოეთში და თუ ხედავენ რომ სკოლის ასაკის ბავშვები დადიან რუგზაკში ყველა ბავშვს უდევს დაუცილებლად 250 მილilitrიანი ბოთლი წყლის. თაკო, შენ როგორ ფიქრობ, მიზეზი შენი წონის რა იყო ბავშვთა ასაკში? ჩემი წონის მიზეზი იყო მაინც ვთვლი რომ ის უყურადღებობა, რაც და ხა ცოტა ცუდად გამომივა, მაგრამ უყურადღებობა იყო ის, რომ ყვებავდნენ რაღაცნაირად ესეთი საერთოდ ეგონათ რომ ეს კარგია. ეს ერთი. მე როცა სკოლის ასაკი იყო, გიждდებოდი სკოლაში, რაც ცომი იყო, ყორჟიკიდან დაწყებული, მაშაყირებდნენ, რომ ფართუკის ჯიბეში სუმედო სასისკი.
ამ ცხოვრებიდან გამომდინარე მე თვითონ ჩემ თავს აუგრძალე რა იგივე ძეხვის პროდუქტები, სოსისი, ალკოგოლი, რომელზეც გიждდებოდი, ეხლა იმას არ ვიცახი რომ ყოველ დღე ვსვავდი, მაგრამ რაღაცა კვირის ბოლოს ხო, ძალიან კალორიულია და იმ წუთასვე მშივდება, რაც არ უნდა მივირთვა. ამიტომ არა, აი ძალიან იშვიათად რომ ღვინო დავლიო და მივხვდი რომ ეს ღვინო არის ისეთი სასმელი, რომელიც თქვა არ მაგიჟებს საკვების მიმართ. მე პრინციპში როცა ეს ოპერაცია გავიკეთე, ვთვლი რომ ვისწავლე სწორი კვება, აბსოლუტურად არაფერს არ ვიკლებ, ასე ვთქვათ, ტკბილი მინდა ტკბილს მივირთო, მაგრამ ამას აქვს თავისი საათები, დრო, არასდროს არ რაოდენობა და სადილს არ ვაყოლებ, ანუ თუ დესერტი მინდა ერთი კვებაზე ვაკეთებ ამას დესერტ. მე იყო ჩემი პროფესიიდან გამომდინარე არასწორი ცხოვრების წესი. იმიტომ რომ ამდენი წლებია 30 წელია სარესტორნო ბიზნესში მომბეზრდა ეს რესტორნული ასე ვთქვათ საკვები და სულ მენატრებოდი სახლის. მთელი დღე არ ვჭამდი და ჩემი ძირითადი კვების დრო იყო ღამე. და სახლში ბრუნდებოდი. თან სახლში როცა ბრუნდებოდი, თან მე არ ვარ რომ მიყვარდეს ბუტერბროდი არ არის ჩემი საჭმელი და უფრო მიყვარს ესეთი საჭილები, ქართულად ხო. თუმცა აი ეს რაღაც საკვები ავიგრძალე. ჩემ თავს აუგრძალე უბრალოდ და ჩავები იმაში რომ ეს არ შეიძლება და არ მივირთმევ ამ ყველაფერს რა. აი ძალიან იშვიათად შეიძლება წელიწადში ერთხელ რაღაცა დღე მოვიწყო. მაგრამ ეგეც აღარ არის რომ თქვა რომ უბრალოდ მენატრება ის ძველი ცხოვრება, იმიტომ რომ ერთი ცხოვრებიდან გადავედი მეორე ცხოვრებაში, სწორი კვება, დილით ადრე ადგომა, ცოტა ადრე ძილი, იგივე ან სპორტი, ან ცურვა, აი ეგ ცხოვრება, მაგრამ აღარც მაქვს მოთხოვნილება რა, აღარ დავდივარ, ღამეს არ გავათენებ, აღარ გავერთობ, იმიტომ რომ ვიცი რომ მე მავნებს ეს ყველაფერი. და ალბათ უნდა იყო ჩამოყალიბებული, ამას რაღაც ასაკი უნდა რომ ეს ყველაფერი მე მაქვს ერთი შეკითხვა, რაც სხვათაშორის მსმენელებისთვის იქნება ძალიან კარგი. აი, რატომ იმ ოპერაციამ დაგეხმარათ აი ამ სტილის, ცხოვრების სტილის შეცვლაში? რატომ მანამდე თქვენ ეს არ გამოგივიდათ? ვთვლი რომ მანამდე არ მინდოდა. არ ვიყავით ჩამოყალიბებული. და არა ის დაუშვათ რომ ოპერაციის შემდეგ პირველი 6 თვის განმავლობაში რომც მოინდომებდით უფრო მეტის მიღება ვერ შეძლებდით. ეს მომენტი არ იყო, ანუ ოპერაცია არ გახდა თქვენი მკაცრი ექიმი? ოპერაცია გახდა ჩემი მკაცრი. დაგეხმარათ რომ თქვენ შეცვალოთ თქვენი შრომაც იმას რომ დავანებოთ თავი თანხებს შრომა დამენანა და ის რისკი, ახლა რისკი, ყველა ოპერაცია რისკია და მათ შორის არ არის ახლა ეს ადვილი ოპერაცია და რისკია ესეც. ეს არ არის ადვილი, ძალიან დიდი რისკი აქვს და სამწუხაროდ ჩვენთანაც იყო შემთხვევაში და მსოფლიოში არის როცა იღუპებიან ამ ოპერაციების დროს და არასდროს ხო არ არის და ძალიან ბევრ ადგილას აწერთ ხელს ჩვენთან მარტო ერთ სამწუხაროდ და უცხოეთში ყველა გართულებაზე აწერენ ხელს. ეს ნამდვილად არც ერთი ექიმის ბრალი არ არის, ეგ არის ძალიან დიდ რისკებთან დაკავშირებული ოპერაცია და ძალიან ბევრი სხვადასხვა даже ცნობილი ადამიანი არ უცხოეთში ვინც დარჩა მაგიდაზე. მეც ვიცი ეს. კი, რაც ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ სანამ გადავალთ კურნალობის ეტაპებზე, ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენეთ, რომ აუცილებელი არის სწორი კვება ამ დროს. და ამ მსმენელისთვის უფრო რო გამმარტოთ ხალხთან ლენა, რა არის სწორი კვება, ზოგადად? სწორი კვება არის დაბალანსებული კვება. უნდა იყოს ცილაც, ნახშირწყლებიც და ну ყველაფერი უნდა მიიღოს, ხილიც უნდა მიიღოს, ბოსტნეულიც უნდა მიიღოს და ცილაც, მაგრამ უნდა იყოს ყველაფერი ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ხო? ანუ ყველი უნდა მიიღოს და არა დაუშვათ ძეხვი და სოსისი. უნდა მიიღოს ხორცი, ნაკლებ ცხიმიანი უნდა იყოს. ბოსტნეული ჯობია რომ იყოს ან გრილზე გაკეთებული, ან მოხარშული. სალათებს როცა ვიღებთ, კი მესმის როცა ვიღაც სტუმარი მუდის, ან როცა სადღაზა რესტორანში ვართ, რომ სალათი არის გემრიელი, როცა არის ზეითუნის ზეთიც და ბალზამიკო, მაგრამ სახში როცა იღებენ სალათს, ჯობია რომ მარტო ლიმონი
ლიმონის წვენი იყოს და არავითარ შემთხვევაში ზეთი არ მოასხენ, იმიტომ რომ აი ძალიან ხშირად გვესმის რომ მაგალითად კარაქი არის ცხიმი და ზეთი რატომღაც ცხიმი არ არის. ამ დროს სალათი აი ავიღოთ მაგალითად ხო ცეზარის სალათი და ცეზარის სალათში რო არ ჩავყაროთ სუხარიკები ხო ეგრეთ წოდებული არ ვიცი სამწუხაროდ ქართულად სუხარიკი როგორ არის ორცხობილა და დამავიწყდა და ზეითუნის ზეთი ხო კალორიაში იქნება დაახლოებით 280 კილოკალორია მაგრამ ზეთი და 1.6 ცალი ორცხობილა და კალორიაში ხდება 1400 კილოკალორია. ანუ 3 სუფრის კოვზის ზეთის ერთი პორცია რაც არის. ნუ ეხლა ყველამ წარმოედგინა, ხო, ერთი თებში. ცვლის 300-დან 1400-მდე და თუ ამას კიდევ უმატებთ მაიონეზს სამ შემთხვევაში. არა, მაშინ ეს საერთოდ კატასტროფა. არ მიჭამია მაიონეზი უკვე ალბათ მაიონეზი, კეჩუპი, ეს ყველაფერი კატასტროფა. მაგებს არ მივირთ. უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა, არა, კი ბატონო, მაიონეზი ძალიან კაია, მაგრამ თუ სახში გააკეთებ, ეხლა თუ იციან როგორ უნდა გააკეთონ და თუ სახში იქნება გააკეთებული, ეს აბსოლუტურად სხვა და დანამატებით ეს უკვე სხვა რაღაცაა. თუ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, დღის განმავლობაში კალორიას როგორ გადავანაწილებთ და თვითონ საკვებ ნივთიერებებსაც. ეხლა გამოვიდა ახალი გაიდლაინები და ნუ წლების განმავლობაში იყო მოსინჯული ისეთი სხვადასხვა ნერკვება, სადაც იყო ნაშაწყლების შემცირებული, სადაც იყო ცხიმის შემცირებული და აღმოჩნდა, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, იქნება დავუშვათ უფრო მეტი ცილა თუ უფრო მეტი ნახშირწყალი, მთავარია რომ კალორიებს არა, მთავარია რომ დღის განმავლობაში იყოს დაცული კალორიაში. აი მაგალითად ავიღოთ დილით არ აქვს მნიშვნელობა თქვენ დაჯდებით და მიირთმევთ დაუშვათ 2 მოხარშულ კვერცხს, კიტრს, პამიდორს თუ 15 გრამი შოკოლადი. კალორიულად იქნება ერთი და იგივეა და მთავარია რომ ეს დაცოთ, მაგრამ შეიძლება ცოტა ну არა ჯანსაღი მაინც არის კუჭნაწლავისთვის, ხო? ჯობია რომ მიირთვას კვერცხი სალათი ან გერკულესი ორი სუფრის კოვზი, ვიდრე დილიდან შოკოლადი. მაგრამ თუ ვერ ასწრებს, აი ყველაზე დიდი დანაშაული არის აი ჭარბწონის დროს, რომ თუ ვერ ასწრებენ ჭამას, ამბობენ არაუშავს, ეხლა არაფერს არ შევჭამ და გარბიან, ჯობია აი ეს შოკოლადი მიიღოს და ეს ყავა, იმიტომ რომ მაშინ დღისი 12 საათზე და 2 საათზე რომ დაიწყებს ჭამას არ იქნება ძალიან ხშირი არ იქნება და არ შეჭამს უფრო რეჟიმი თუ აი თქვა კალორიაში თქვით ხო მაგრამ აი რამდენად უნდა გადავანაწილოთ საერთოდ მიღებული არის 3ჯერ დღეში ან 4ჯერ ან 5ჯერ არ არის მიზანშეწონილი 2ჯერადი კვება და არ არის 6ჯერადი ანუ თვითონ გააჩნია რეჟიმს თუ ბავშვია ჯობია რომ 4ჯერ 5ჯერ იყოს იმიტომ რომ აი თაკო აღნიშნა იმის შემდეგ რაც მე დავიწყე დაცვა რეჟიმის ნამცხვარს ანუ დესერტს ან ხილს არ ვჭამ ძირითადი კვების დროს. ამიტომ ემატება მაშინ მეორე და მესამე, იმიტომ რომ შეიძლება დილით გერკულესი მიითვეს 12 საათზე ერთი ვაშლი. ესეც ითვლებლა, იმიტომ რომ მაგალითად პაციენტი რომ მოდის შენს მოსმენილი გაქვს ძალიან ბევრი. უიმე იცით მე დღეში ერთხელ ჭამ. მე რო არ კვევ თურმე ყოველ 40 წუთში სვავს ყავას, იმას აღულებს ვაშს, ამას ბანანს, აქ ხილს, აქ შოკოლადს და ეს თურმე საჭმელი არ არის. ხშირ შემთხვევაში აი ზუსტად მაგის გამოც არის ხოლმე რომ ამბობ დროის უკმარისობის გამო 21 საუკუნეს ამბობენ რომ დროის უკმარისობის გამო ხდება ძალიან ბევრი დაავადებების განვითარება. და ხშირად არის ხოლმე ისეთი პაციენტებიც რომლებიც ამბობენ რომ აი თაკომაც თქვა რომ მივდიოდი სახლში და ღამით გვიან მივირთმევდი და მე მალევე დგება ესე ვთქვათ ძილის პერიოდი. ძილამდე ერთხელ უნდა ჭამოს. ეხლა თაკოს კითხეთ სანამ დაიძინებ და რამდენჯერ არა. ნუ ეხლა ეს უკვე ცოტა აწყობილი არის ადამიანის რეჟიმზე და ჩვენ ვერაფერს ვერ შეცვლით. ეხლა ვინც არის მაგალითად მსახიობი, ხო? რანაირადაც არ უნდა უთხრა რომ ახშამი უნდა კონდეს 7 საათზე გამორიცხულია. ამიტომ რეჟიმი უნდა მოვარგოთ ადამიანზე. კი შეიძლება ჭამდა საღამოს ღამე, მაგრამ ხო შეიძლება რომ ეჭამა ერთხელ. დარწმუნებული ვარ რომ ნახევარ საათში უბრუნდებოდა იმ სუფრაზე
ერთი საათის შემდეგ მე კიდე ჭამდა და სანამ დილით 5 საათზე არ დაწვებოდა, ერთხელ კი არ ჭამდა. ჭამდა ერთი 5 ჯერ, ოღონდ ჭამდა 6 საათის განმავლობაში და ბერჯერ წავიდოდა, გავიდოდა ოთახში, მიუბრუნდებოდა მასივას. ხო ეგრე იყო. ამიტომაც ეს იყო. დღე იყო ჩემთვის ღამე. ეხლა როგორ არის ამაზე უკვე ვისაუბრებთ თაკო რეკლამის შემდგომ მე კი მსმენელს შევახსენებ ჩვენ ტელეფონის ნომრებს ეს გახლავთ 292 11 88 292 11 99 თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ეს რადიო იმედია FM 105.9 რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, თხოვთ მიესალმოთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედსა. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ რადიო მსმენელებს. მსმენელი ყავს ახლა ეთერში. მოგესალმებით, გისმენთ. ბრენდედი ბოდიში მე ცოტა გვია გადმოვეცე მე არ ვიცი ვინ არიან თქვენი სტუმრები მაგრამ მივხვდი რომ აქ კვებაზე და წონაზე და ბავშვებია საუბარი ჩვენი სტუმრები ყავს 2 წლის ახევრის შვილი და უბრალოდ ელემენტარულად ხა კი განაწილებს 8-ზე 12-ზე 4-ზე და ვიცი რომ ზე არის ეს დამოუკიდებელი პროდუქტი საღამოს კვება ყველაზე არის რა პროდუქტი მივცეთ თუ შეიძლება რომ მაგაზე მიპასუხო რამდენი წლის არის ბავშვი უკაცრავად 2 წლის ნახევრის არის და საღამოს კვება 8 საათზე და ვაძინებ 10-ის ნახევარზე, მაგრამ აი ვერაფრით ვერ გავიგე ბოლოს რა ვაჭამოძეთ. გაითი შესამწუხაროდ კითხვა გასაგები არის, ანუ ბები არ ეკავდა შეწუხებული, რომელიც რუნავს ბავშვის ესე ვთქვათ სწორკვებაზე, რაც ძალიან კარგი არის, რა თქმა უნდა, და კითხვა მდგომარეობდა შემდგომში, რომ 8-ის ნახევარზე ვაჭმევ ბოლო საკვებს, ანუ ვახშამს და შემდეგ 10-ის ნახევარზე იძინებს ბავშვიო და რომელი პროდუქტი არის ყველაზე მეტად მისაღები ღამის ხაროჯებია გაიცი, შემთხვევით ჩვენ ვერ მოვასწარეთ კითხვა, საერთოდ ბავშვი ყველაფერს ჭამს თუ არა. რა უნდა იყოს ბოლო საჭმელი არ იმაზე დამოკიდებული, რამდენად ბავშვი იღებს ყველაფერს, ანუ ბოსნეულს ხორცს, იმიტომ რომ 2 ნახევრის ასაკში არიან ბავშვები, რომლებიც გარკვეულ პროდუქტებზე აცხადებენ უარს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჯერ ერთი რამდენად 8-ის ნახევარია შეიძლება პედიატრმა დაუნიშნა, მაგრამ ჯობია რომ ბოლო კვება იყოს 7 საათზე, როცა 9 საათზე იძინებს, იმიტომ რომ ძილამდე საერთოდ კარგია რომ მინიმუმ გავიდეს 2 საათი, 2 ნახევარი უკეთესია, იმიტომ რომ ძალიან კარგად ლაშეიცი თავდება ძირითადი მონელების პროცესი, რომელიც არ აწუხებს მერე ბავშვს ძილში. ძილი არის უფრო მშვიდი და რა თქმა უნდა, კვება უნდა იყოს მსუბუქი, უფრო ხაჭო, მაწონი, აი ეგეთი რაც ძალიან ადვილად მოინელებს ორგანიზმი. ახლა არ უნდა შეწვას ხორცი და საღამოს 7 საათზე შემწვარი კარტოფილი და ხორცი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს. ხილი გააჩნია რომელი, იმიტომ რომ არის ხილი რომელიც აწუხებს ღამის საათებში, არის ხილი რომელიც თავისუფლად შეუგუძლათ რომ მისცეს. და თაკო, შემდეგი კითხვა, ანუ ოპერაციის შემდგომ რამდენად მოწესრიგებული არის თქვი რომ ანუ შევეცადე რაღაცები შეიცვალა ბევრი აი ერთი დღე თუნდაც ჩვენი სწორი კვების როგორ შეიძლება აბსოლუტურად შევცვალე ჩემი ცხოვრების წესი დილას როგორც კი ვიყვით და ვცდილობ რომ დილით ადრე გავიყვიძო იმიტომ რომ მინდა რომ დილა ადრიდანვე დაიწყოს აუცილებლად საუზმობ გერკულესით ეს არის ჩემთვის ყველაზე საყვარელი საუზმე იმიტომ რომ ოღონდ როცა ვარ წასული საზღვარგარეთ, მაშინ არ ვასრულებ ამას, იმიტომ რომ იქაური საუზმე მიყვარს. და ძალიან ძნელია, მაგრამ როცა სახლში ვარ, ამას ვაკეთებ. მე აუცილებლად შუა დღეს ვიღებ წვნიანს, რომელიც არის აუცილებელი. მე 4 საათზე ხილს მივირთმევ და საღამოს უკვე ან თევზს ან ხორცს მივირთმევ და ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რაღაც მომენტში ვარღვევ რაღაცებს, მაგრამ მაინც ვცდილობ რომ ეს ყველაფერი შევასრულო და რაც თავარია ძილი. ჩემს პროფესიაში ძალიან რთულია, მაგრამ
Ძალიან რამეზე ვთქვი უარი, იმიტომ რომ ძილი ყოფილიყო ჩემთვის და მართლა რაც არ დამიძინია ამდენი წლები, რომ ექიმს რო უთხარი 30 წელი ღამე არ მეძინია, თქო კინაღამ გაგიჟდა, იმიტომ რომ ეს წარმოუდგენელიო. ამიტომ ვცდილობ რომ ღამე მეძინოს, რომ დილით ადრე გავიღვიძო. და დილა დამეწყოს 6 საათზე ან 7 საათზე, იმიტომ რომ მე თვითონაც კარგად ვარ ამ ხრით და ამ კვების ხრით და ამოღებული მაქვს, რაც თავარია არასდროს არ მიყვარდა სხვათა შორის გაზიანი სასმელები, როგორც არის ლიმონადი, კოკა-კოლა და ეხლა მით უმეტეს ამოღებო, ჩემი სასმელი არის წყალი. რაც ძალიან კარგი და სწორი არის. ან ვარჯიშობ, ან დავდივარ ფეხით, ან ვცურავ, ამ სამ რაღაცას, ან მასაჟზე, რა თქმა უნდა. სულ რაღაცას ვაკეთებ. ისე არ ვარ, რომ რამეზე არ დავდიოდე. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ სმელს, ჩვენ ტელეფონის ნომერს ეს გახლავთ 2921188 თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სარეკლამო სააგენტო პატიო arts არაჩვეულებრივი სტუდიისთვის, რომელშიც ჩვენ ვხედავთ დღეს და ფოტოსტუდია კიკალო სტუდიოს 17/17-ის წამყვანებისთვის გასაოცარი ფოტოსესიისთვის. აი ძილი ახსენა თაკომ და რამდენად შეიძლება ძილი იყოს ერთ-ერთი უძილობა, უпроცეროთ ერთ-ერთი მაპროდუცირებელი ფაქტორი ჩვენი წონის განვითარების და ზოგადად ძილის დარღვევები რა დაავადებებს იწვევს უძილობა საერთოდ ძალიან ცუდია და რა თქმა უნდა მოქმედებს ორგანიზმზე, განსაკუთრებით ნერვულ სისტემაზე. და პირველ რიგში აქ ძალიან ადვილია ხო ადამიანი როცა ვერ იძინებს, ღიზიანდება და არ იცის რა გააკეთოს. და იმ მომენტში რომ გადაიტანოს ყურადღება, იწყებს რაღაცის ჭამას. თან სამწუხაროდ ირჩევს ყველაზე კალორიულს, იმიტომ რომ რაც არის კალორიული და ტკბილი, ორგანიზმში რომ მიიღებს, ორგანიზმში იზრდება სეროტონინის დონე, ბედნიერების ჰორმონი, რომელიც რა თქმა უნდა ადამიანი ბედნიერი მომენტში მას არ ხვდება, მაგრამ ცოტა მშვიდდება. და ამიტომ ძილი აუცილებელია, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც სიტყვის მე არ მძინავს ღამე, მაინც ღიზიანდება იმით, რომ როცა ყველა ძინავს, ვერ იძინებს და ამიტომ უნდა დაისვენოს. მე ძილშიც გასაკვირი არ არის, მაგრამ კალორიაჟი ხო იხარჯება, კი, მართალია, როცა ვზივარ და გაწილებებ უფრო მეტი, საათ ნახევარში როცა ადამიანს ძინავს, იხარჯება მარტო 100 კალორია. მაგრამ ნუ როცა მოძრაობს, გააჩნია რა მოძრაობები, დადის დარბის თუ რასაკეთებს, იქ უკვე ერთ საათში სხვანაირად იხარჯება კალორიაჟი. და მე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კუჭნაცლავისთვის, რომ დაისვენოს დაახლოებით მინიმუმ 8-დან 11 საათამდე კვებისგან. მაშინ უფრო რეჟიმიც ხდება რეგულარული და ნორმალური და მონელებაც ხდება უფრო ადეკვატური ყველა პროდუქტის. ჩვენ ხშირად ვახსენეთ კალორიაჟი და რეკომენდებული რაოდენობა კალორიაჟების. როგორც ვიცით, განსხვავდება სქესის, ასაკის, სამუშაო რეჟიმის მიხედვით, მაგრამ აი დაახლოებით დღის განმავლობაში ჯანსაღმა ადამიანმა არაწონის კლებისთვის, არამედ ჯანსაღმა ადამიანმა რამდენი კილოკალორია უნდა მიიღოს? დაახლოებით 2400. მაგრამ აქ აბსოლუტურად სწორად გაქვს რა თქმა უნდა გადასარევად იცი რომ არის დამოკიდებული იმაზე რით არის დაკავებული ადამიანი. ეხლა თუ ის მშენებელია და მშენებას რო დაუნიშნო 2400 გიპოგლიკემიაში ჩავარდება და გახდება ცუდად და გიპოდანიაში. ადამიანი რომ მშენებლობაზე მუშაობს, თვითონ მუშავინც არის, იმას უნდა კონდეს 5-6000 კილოკალორია. ანუ ფიზიკური დატვირთვის დროს რა თქმა უნდა გაიზარდოს. შეკითხვა, იმიტომ რომ შენ არაჩვეულებრივად შეგიძლია რომ დათვალო კალორიები. წელიწადში რამდენი დღე გაქვს, სადაც ნამდვილად მიირთმევ მარტო 2400 კილოკალორიას. просто მაინტერესებს. მე არ მივიღს, მე მართლა. ალბათ რთულია. ბევრად უფრო მეც რთულია ამაზე კითხვა, მაგრამ ალბათ ვაბალანსებთ იმითი, რომ წელიწადში გვაქვს ისეთი დღეები, როდესაც უფრო ნაკლებსაც ხო, ნუ როცა პახმელაზე ხარ და просто აქშივდება და მთელი დღის განმავლობაში შეიძლება არაფერი შეჭამდა. საერთოდ აი გუშინ. აი მაგ გუშინ ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ კალორიაჟის მხრივ მივიღე მხოლოდ დაახლოებით 1600 კილოკალორია. გუშინ მე მივირთვი დილით მივირთვი ბანანი და ყავა.
ბანანი რამხელა იყო? დაახლოებით საშუალო ზომის, რომელიც დაახლოებით ალბათ 180 კილოკალორია. კი, 180 მერე. კი ბატონო, შემდგომ სადილზე მივირთვი დაახლოებით 150 გრამი ქათამი. რომელი ნაწილი? ეს იყო თეთრი ხორცი, მკერდის ნაწილი. კი, რა თქმა უნდა. ამიტომ ეხლა ვთვლით რამდენი? დაახლოებით 150 გრამი თეთრი ხორცი. მაგასთან ერთად. მივირთვი ბოსტნეული გრილზე, ეს იყო ბადრიჯანი, ყაბაყი და იყო სოკო, რამოდენიმე ესე ვთქვათ ნაჭერი ბულგარული ციცაკაც, რომელიც ახლა გითხოდება და რომელია ყველაზე მეტად კალორიულია ბოსტნეულში, არა ჩამოთვალა, ბულგარული, სოკო, ბადრიჯანი და ყაბაყი, რომელია? ჩემი აზრით ბადრიჯანი და სოკო. ბულგარული. იმიტომ რომ ყველაზე ტკბილია. და მე რა რაოდენობით იყო? ეს იყო დაახლოებით ალბათ 200 გრამი. სადილზე ერთი ნაჭერი ყველი დავამატე. აი ყველი ძალიან კალორიული. დაახლოებით 50-60 გრამი. და საღამოს მივირთვი მხოლოდ სადილი დავთვალოთ. ეს იგი შენი სადილი მინიმუმ 1200 კილოკალორია გამოვიდა. 1200 არა, ალბათ 1000. 400 ქათამი გამოგივიდა? 400 არა მთლად. 350, იმიტომ რომ თეთრი ნაწილი იყო და 150 გრამი. 150 თუ ნამდვილად იყო? ხო, ну სადღაც 360. დაახლოებით პლუს ბოსტნეული, დაახლოებით 600 კილოკალორია ალბათ. მეტი არ იყო? არა, მეტი არ იყო. გრილზე იყო მომზადებული, აქედან გამომდინარე რაოდენობა 200 გრამი დაახლოებით სრულად ბოსტნეულის და ერთი ნაჭერი ყველი. დაახლოებით 50-60 გრამი. ხო, ну დაახლოებით 1000-1100 კილოკალორიის ფარგლებში პლუს ზემოთ დილანდელი 200 კილოკალორია და საღამოს მივირთვი მხოლოდ და მხოლოდ კეფირი. 200 მილილიტრი. ამიტომ 1500 გუში მქონდა იდეალური დღე. იდეალური დღე, იმიტომ რომ გუში ხილის არ არის იდეალურ დღეში უნდა იყოს მარტო ბანანი ქონდა. კი, გუშინ არ მიმირთვევია სხვა ხილი, იმიტომ რომ გუშინ წინ გადავაჭარბე და როგორ გადავაჭარბე გუშინ წინ ამას უკვე რეკლამის შემდეგ. მოუყვებით ჩვენს მსმენელს, რამდენად მისთვის საინტერესო იქნება და შევახსენებ ტელეფონის ნომრებს, ეს არის 292 1188 292 1199 ჩვენ რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით. ეს რადიო იმედია, ტალღაზე FM 105.9. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკიკმა? თუ აქ ტკივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. კიდევ ერთხელ მოგისალმებით რადიო მსმენელებს, ტალღაზე FM 105.9. დღეს ორშაბათია და 17-17-ში ჯანმრთელობის დროა. ჩვენი დღევანდელი საკითხი არის აქტუალური თემა, სიმსუქნე, ჭარბწონა და ჯანსაღი კვების პრინციპები. ჩვენი ტელეფონის ნომრები გახლავთ 292 1188 292 1199. თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაგვისვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ჩვენი სტუმრები გახლავთ პროფესორი ელენე გიორგაძე და ივენთ მენეჯერი თაკო დოლაბერიძე. ჩვენ ვისაუბრეთ გარკვეულ საკითხებზე და მსმენელი გვყავს, სანამ მომდევნო კითხვას დავსვავთ. მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობა, გილოცავთ ეთერში გასვლას, დიდხანს გელოდებოდით. დიდი მადლობა. შვილი უყავს 16 წელს და თუ შეიძლება D ვიტამინი მივცე კვლევის გარეშე და თუ შეიძლება რამდენი წვეთი? და რატომ გადაწყვიტეთ რომ უნდა მისცეთ? რაც აჟიოტაჟი ატეხილი რომ ყველას აქვს D ვიტამინის ნაკლებობაო და შეიძლება 1000 ერთეულის მიცემაო. არაფრის მიცემა არ შეიძლება. თქვენი აზრი მაინტერესებს. არაფრის მიცემა ზეპირად არ შეიძლება. მაშინ ექიმებიც არ ეხნებოდნენ საჭირო. აუცილებლად უნდა განისაზღვროს რაოდენობა ვიტამინის D სიცხში. მით უმეტეს რომ საქართველოში ეს კეთდება ძალიან ბევრ კლინიკაში და ძალიან ბევრ ლაბორატორიაში. და თუ იქნება დეფიციტი, ამ შემთხვევაში უნდა მისცეთ და დეფიციტის დონის მიხედვით უკვე დოზაც ითვლება.
და ხაუცილებელი არის მოკლედ განისაზღვროს D ვიტამინის დონე, რადგან ჩვენ ალბათ გვექნება ამ საკითხებზეც საუბარი მომავალში, რომ თუნდაც ისეთი საშუალებების მიღების დროს, როგორიც გახლავთ, ესე ვთქვათ, უწყინარი ვიტამინები, მათაც სჭირდებათ აუცილებლად გარკვეული დიაგნოსტირება და შემდგომში მათი გამოყენება, ვინაიდან ზოგიერთი მათგანი არის ტოქსიური და შესაძლებელია მისი დიდი რაოდენობით მიცემამ გამოიწვიოს ინტოქსიკაცია ორგანიზმში და ერთ-ერთი სწორედ ეს გახლავთ D ვიტამინი და ვიტამინი A, რომლის დროსაც შესაძლებელია მოხდეს ზედოზირებისას ინტოქსიკაცია ორგანიზმის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მით უმეტეს, როდესაც მოზარდი არის, უმჯობესი არის იყოს დიაგნოსტირება გაკეთებული 16 წლის ასაკში. ქალბატონ ელენე, ჩვენ ვისაუბრებთ სიმსუქნის განვითარებაზე, მათ რამ შეიძლება გამოიწვიოს, პროვოცირება გაუკეთოს ამა თუ იმ ესე ვთქვათ დაავადებებს, მაგრამ გენეტიკა რამდენად ჩართული არის სიმსუქნის განვითარებაში და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მას მის განვითარებაში? Ну, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იცით, რომ გენეტიკა და გენეტიკური განწყობა არის ძალიან ჩართული. საერთოდ თუ გახსოვთ, იყო ეგეთი თეორია, რომელიც ბოლომდე არ არის დამტკიცებული, მაგრამ ჩვენს ყველა მაინც ამ თეორიას განვიხილავთ. რომ საერთოდ როცა პირველად გაჩნდა ადამიანი დედამიწაზე, იყვნენ ადამიანები, ვისაც ჰქონდა ინსულინის რეზისტენტობა და იყვნენ ადამიანები სრულად ნორმალური მეტაბოლური სლით და არ ჰქონდა ინსულინის რეზისტენტობა. ეხლა კარგად მოგეხსენებათ, რომ საჭმლის მოპოვება ადვილად შეეძლოთ აპრილიდან დაახლოებით ოქტომბრამდე. მერე რო იწყებოდა სიცივე, უკვე უძნელდებოდა და ის ადამიანები, ვისაც ჰქონდათ ნორმალური მეტაბოლიზმი, იმის გამო რომ არ ჰქონდათ მარაგი ცხიმის, რომელსაც წვავდნენ და ზამთრის პერიოდში, პროცენტულად უფრო მეტად იღუპებოდნენ ზაფხულამდე, ვიდრე ის ადამიანები, ვინც სუქდებოდნენ ზაფხულის პერიოდში, ზამთრის პერიოდში რო ვერ შეულობდნენ საჭმელს, დგებოდნენ ნორმალურ წონაზე, მაგრამ ჰქონდათ მარაგი და ამიტომ მათი ორგანიზმი უფრო ადვილად იტანდა იმ პერიოდს. ამიტომაც გამოვიდა, რომ თუ ითვლება ესე მეცნიერულად, რომ ნორმალური მეტაბოლიზმი დასაწყისში იყო გაცილებით პროცენტულად უფრო მეტი ადამიანი, რაღაც 16-17 საუკუნის იყვნენ თანაბრად 50-50%-ზე და მერე უკვე გენეტიკური სიმაღლე ეხლა უფრო მეტად არიან დაახლოებით 60% მთელ სოფლიოში. მით უმეტეს რომ ხა წარმოიდგინეთ ინსულინის რეზისტენტობა აქვს, არანაირი საჭმლის შოვნა არ ჭირდება, სუპერმარკეტში შევიდა შეჭამა და სულ დავიწყო. ანუ ეგ არის რა თქმა უნდა გორმონალურ სტატუსთან და საერთოდ მასთან სხვა გორმონებთან დაკავშირებული. რა არის ინსულინის რეზისტენტობა? ამაზე აუცილებლად მივცემთ ჩვენ ინფორმაციას მსმენელს. ეხლა კი მსმენელი ყავს ხაზზე, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. მაინტერესებს თქვენი აზრით 18 საათიან დიეტას რო ეძახიან, მასთან დაკავშირებით რაც ნიშნავს? რას ნიშნავს 18 საათიან იკვება? შიმშილის და 6 საათის განმავლობაში რას აკეთებენ? ჭამენ ყველაფერს. უბრალოდ მცირდება კალორიაში, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობდით. და რა თქმა უნდა, ადამიანი დაიკლებს, მაგრამ რამდენად ეგ არის მიზანშეწონილი ორგანიზმისთვის, ეს უკვე საკითხავია. და მე იცით რა, ეგეთი კვების დროს ეს არ არის დიეტა, იმიტომ რომ დიეტა ნიშნავს სწორ კვებას, ეს არის რაღაცა რეჟიმი კვების. ეგეთი რეჟიმის კვებით ადამიანი დაიკლებს და როგორც კი დაამთავრებს ამ კვებას და დაიწყებს ისევ ჭამას და ორმაგს მოიმატებს. და კიდევ აქვე კითხავთ თუ შეიძლება ჰერბალაისთან დაკავშირებით თუ შეიძლება რომ გითხრათ ეთერში. სამწუხაროდ ამ კომპანიასთან დაკავშირებით ჩვენ ვერაფერ ისეთ კომენტარს ვერ გავაკეთებთ, ვინაიდან ჰერბალაისთან დაკავშირებით. იცით რა, ეგ არის დანამატი, რომელიც ენდოკრინოლოგები და დიეტოლოგები მუშაობენ და ენდოკრინოლოგები არ მუშაობენ. კი არის როგორც დადებითი ზუსტად ესე ეგეთ დანამატებზე უარყოფითი რეზულტატები, მაგრამ ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ სერიოზული კვლევები არც ერთ დანამატებზე არ არის არარსებობს ჩატარებული.
და ალბათ აუცილებლად უნდა იცოდეს მსმენელმა, რომ დიეტოლოგიაც არსებობს როგორც ესეთი ცალკე სპეციალობა, მაგრამ ენდოკრინოლოგია თვითონ თავის მხრივ მოიცავს სწორკვებას. აქედან გამომდინარე, მაშინ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჭარბწონაზე და სიმსუქნეზე, ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიპოვოთ მისი, ესე ვთქვათ, მიზეზი, გამომწვევი და შემდგომში უნდა მოვახდინოთ ამის დიაგნოსტირება იმისთვის, რომ კომპლექსურად მოხდეს ამის მკურნალობა და თაკოსაც ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს რეალურად ამაზე და ახსენა კიდეც, რომ სანამ ქირურგიულ მკურნალობას ჩავიტარებდით, არ მაწუხებდაო არაფერი, მაგრამ ძალიან ბევრი მელაპარაკეს შემდგომ უკვე გართულებებზე და აი დაახლოებით თქვენ როგორ ფიქრობთ, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს სიმსუქნემ, რა გაგვიგია? მე თვითონ რომ მივიღე ინფორმაციულად, ასე ვთქვა, წავიკითხე უამრავი რამე, ძალიან შემეშინდა შაქარიანი დიაბეტის, რომელიც ფაქტიურად მაგის კანდიდატი ხარ, ერთი ნაბიჯია სიმსუქნიდან იქამდე. მე წავიკითხე შაქრიან დიაბეტს რა მოყვება, რა გართულებები, ღვიძლი, თირკმელები, სახსრები, ყველანაირი დაავადება ფაქტიურად თითქმის ყველა ორგანოთა სისტემა. ისეთ კომპლექსურად ვითარდება შემდეგ ეს დაავადება, რატო? იმიტომ რომ არ დაიცავი რაღაცა კვების რეჟიმი, რომელიც უნდა მიხვდე, შენ თვითონ უნდა მიხვიდე მაგ გადაწყვეტილებამდე. ეხლა ჰერბალაიფსაც შევეხეთ და ვთქვათ იმ რაღაც ტაბლეტებს და დანამატებს. მე ვიყავი დაახლოებით მე-7 კლასში, მაშინ 90 წლებში იყო მოდაში, ასე ვთქვათ, შემოვიდა ტაიცკი ტაბლეტკი იყო ესეთი, რომელიც საქართველოში არ იყიდებოდა და რამოდენიმე ადგილას ოფისი იყო გახსნილი, ასე ვთქვათ, და ძალიან ძვირი ღირდა ეს $550 ჯდებოდა თვე. მე დაახლოებით 6 თვეს ვსვავდი ამ დანამატს, ვყიდულობდი. არ ვიცი, ეხა მე უფრო და უფრო მივხვდი რაც ხდებოდა. დავიკელი არ ვიტყვი რომ ვერ დავიკელი, მაგრამ დავიკელი მე ორმაგად ვიმატებდი და რას შვებოდა, იცით? აი ფეხის მხარეს თითქოს წელს ქვემოთ უფრო მსუქანი ვიყავი, მე ზემოთაც უფრო კონფიგურაციას ცვლიდა და მთავარი რა იყო? მივხვდი რომ ამ ტაბლეტების გარეშე არ შემეძლო ცხოვრება. მე მგონი იქ იყო რაღაც დანამატი, ასე ვთქვათ, დამოკიდებული გავხდი და ძალიან შემეშინდა. რო ვიცოდეთ, ანუ ეს იყო სიბუტრამინი შემოდიოდა მაშინ ამ სახელწოდებით, რომლის გამოწერა ხდებოდა მხოლოდ ვინაიდან და რადგანაც საქართველოში არ იყო დარეგისტრირებული აღნიშნული პრეპარატის დაშლას და აქედან კი რა თქმა უნდა დამოკიდებული გახდებოდა ადამიანი. მაგრამ აი როგორ ვიყავი, იცით? ალბათ ეგ არის ცოტა ნევროპათია კაიფში ყოფნა, აი არაფერი არ მადარდებდა ქვეყანაზე, არც ჭამა, არც გაბრიზება. მე მივხვდი რაც მჭირდა. და რამდენი დაიგელით? ცოტა 45 კილომდე დავიკელი. ესე იგი მართლა იყო. კი, ნამდვილად იყო სიბუტრამინი, ამაზე შემდგომში მოქმედება იყო და ამიტომ ბევრი სიუჟეტი დათმობილი. ჩვენ ახლა რეკლამის გავდივართ. ამის წინააღმდეგი ვარ ზოგადად. და რეკლამის შემდგომ უკვე ვისაუბრებთ რა გართულებები შეიძლება მოყვეს სიმსუქნეს და რატო უნდა ვუმკურნალოთ მას ადრეულ ეტაპზე. რეკლამის შემდგომ დაგიბრუნდებით, ეს რადიო იმედია FM 105.9. რა უნდა ვიცოდეთ წნევის შესახებ? ან შემოგიტია ჩაკითმა? თუ აქვთ ტკივდათ ხერხემალი ან ვერ შველით სახსრების ტკივილს? გაქვთ ალერგიული რეაქცია საკვების მიმართ? ნებისმიერ სამედიცინო თემაზე პროფესიონალი ექიმის რჩევები. ყოველ შაბათს 17 საათსა და 17 წუთზე ლაშა უჩავა რადიო იმედზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით რადიო იმედიდან. დღეს ორშაბათია და ჯანმრთელობის დღე არის. მე შეგახსენებთ ჩვენი დღევანდელი თემა, გახლავთ სიმსუქნე, ჭარბწონა და ჯანსაღი კვების პრინციპები. ჩვენი ტელეფონის ნომერი გახლავთ 292 1188 და 292 1199. შეგიძლიათ გვიკავშირდეთ და დასვათ თქვენთვის საინტერესო კითხვები. ჩვენ გვყავს ძალიან საინტერესო სტუმრები. ესენი გახლავთ პროფესორი ქაუტონი ელენე გიორგაძე და ივენთ მენეჯერი ქაუტონი თაკო. კიდევ
კიდევ მოგესალმებით და ჩვენ საუბრობდით როგორ ცვლით ზოგადად ჩვენი ესე ვთქვათ ცხოვრების სტილს, რეჟიმს და ხშირ შემთხვევაში ალბათ თქვენს გქონიათ ხოლმე პრაქტიკაში ან გიფიქრიათ ამ პაციენტისგან გიგრძნიათ ყოველ შემთხვევაში ჩემს პრაქტიკაში ყოფილა ესეთი რამ რომ როდესაც მოდის პაციენტი და ჩვენ ვესაუბრებით სწორი კვების პრინციპებზე ხო ხშირ შემთხვევაში ისე ალმაცერად გვიყურებს ხოლმე რომ აი ეხა მე რომ მასწავლის შენ იცავ ამ პრინციპებს რაღაცა ესეთი გონორით არის და მე ვფიქრობ რომ ხო აუცილებლად მე წინა ეთერშიც თქვი მართალია თქვენ მუდმივად მეჭუბებით აღნიშნულ საკითხზე რომ თამბაქოს მომხმარებელი ვარ მაგრამ მე არასდროს პაციენტს მაგიდაზე ხელს არ ურტყამ რომ თამბაქო არ უნდა მოწიოს უბრალოდ ჩვენ ერთად ვსაუბრობთ იმაზე თუ რა მავნებლობა მოაქვს თამბაქოს ვინაიდან და რადგანაც ამას უფლებას არ მაძლევს საკუთარი მორალი, რადგან თბილისიც საქართველოს ზოგადად პატარა არის და მაშინ როდესაც მე დამინახავს ვიზიტის შემდგომ პაციენტი რომ მე თვითონ ვარ თამბაქოს მომხმარებელი, გარკვეული უნდობლობა ჩდება უკვე რომ აი მე მასწავლის და თვითონ ეწევა, ხო? თქვენ რამდენად იცავთ ხალხო ელენე? სწორი კვების პრინციპებს და ძალიან კარგად იცი ჩემი სტილი. საერთოდ მე ვარ გურმანი. ძალიან მიყვარს ჭამა, ძალიან მიყვარს გემრიელი სამზარეულოები და ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ეს მარტო ჩვენი რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს, მაგრამ მე მიყვარს და ვსინჯა, მით უმეტეს ერთად როცა ვართ რომელიმე კონფერენციაზე, შენ ხედავ რომ მე შემიძლია გავსინჯო ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა სამზარეულო მაინტერესებს, მაგრამ რა თქმა უნდა ვცდილობ როცა ვარ სახლში ვცდილობ რომ დავიცვა სწორი კვება დღეს დილით მე მაგალითად მივირთვი დავლი ყავა უშაქრო, ყავას მე სვავს უყოლოდ უშაქრო და ჩაისაც უშაქროთ იცი რომ არასდროს ტკბილ სასმელს მე საერთოდ არ სვავ და შემიძლია ხმამათვარ რომ ტკბილ ლიმონადებს ემებს საერთოდ არ ვეკარები და ამას დაადასტურებ. მე მიყვარს როცა არის ფრეში, ანუ იმის ახლა დაწურული წვენი ახლა დაწურული არავითარ შემთხვევაში იმის თუ არის კილაში, კოლოფში, ცხოვრებაში არ დავლევ ამას, ზუსტად ის არ მიყვარს გაზიანი წყალი. ნუ სუფთა წყალი უნდა მიყვარდეს და მიერად მიყვარს. ზოგჯერ მინდა და ზოგჯერ არ მინდა. რაშიც ვაშავებ ნამდვილად, რომ არ მივერთვემ იმ რაოდენობით წყალს, რა რაოდენობითაც არის საჭირო. დილით შევჭამი 60 გრამი ჭრინდი უმარილო ყველი და დავლი 1 ყავა. მერე დღისით 2 საათზე ჩვენ ერთად ვიყავით სხვადასხვა კაფეტერიაში და შენახე რომ მივერთვი ქათამი და ბოსტნეული და დავარღვიე ვიჯექი და მე დავარღვიე და ერთი პატარა ნაჭერი დამცხური შევჭამე რომ უკრემო რა თქმა უნდა იმიტომ რომ მომინდა მაგარი ჩაი მომინდა იმიტომ რომ მივხვდი რომ ცოტა მეძინება იმიტომ რომ გუშინ ვიყავი კონფერენციაზე და მთელი ღამე ვიყავი გზაში 6 საათზე დილით ჩავედი სახლში და 11 საათზე მოვედი სამსახურში ამიტომ მივხვდი რომ მეძინება და ამიტომ ეხა სახლში შევეცდები რა თქმა უნდა რომ მარტო ხილი შევჭამ და ისე დავიძინო მაგრამ თუ შენ მე მკითხავ გუშინ რას ვაკეთებ და გუშინ თუდად ვიქცეოდი თაკოსი და არ იყო 3 დღე არ ვიყავი აქ ვიყავი სასტუმროში ვიყავი კონფერენციაზე და რა თქმა უნდა ყველაფერი მაინტერესებდა და ვჭამდი ეხლა მსმენელი ყავს ეთერში შემოვიყვანოთ და ვკითხოთ აბა ჩვენი მსმენელი როგორ იცავს ჯანსაღი კვების პრინციპებს მოგესალმებით გისმენთ მოგესალმებით ვარ დიაბეტი 46 წელია საერთოდ განსაკუთრებული ცვლილება არაფერი მაქვს ბოლო 5 წელია ვღებულობ ვიკვებები დილით გერკულესით ყველთან ერთად როგორც სხვადასხვა ინფორმაციის გერკულესი ამცირებს კამლების მიღებას რამდენად თალი ეს და საერთოდ ამ ბოლო მისაღებია თუ არა ყოველ დილით გერკულესის მიღება რამეც სხვა რის მიღებას ამცირებს უკაცრავად კიდევ ერთხელ გაგვიმეოროთ გერკულესის მიღება ყოველ დილით თუდად ხო არ მოქმედებს და წამლის მიღებას ხომ არ ამცირებს აფერხებს კამლების მიღებას წამლის ათვისებას ორგანიზმის მიერ ხო ერთი წამით გერკულეს რა რაოდენობით ერთი 150 გრამი 200 გრამი ხარშავ დილით და ყველას ვაყოლებ ყველს რამდენს აყოლებთ
ყველი ალბათ 100 გრამი. 100 გრამი ყველი და 200 გრამი უკვე გამზადებული გერკულესი, სამი სუფრის კოვზი, თუ 200 გრამი, მოთე ბევრია მგონი. ბევრია. საერთოდ უნდა იყოს ან 3 დესერტის კოვზი, ან 3 სუფრის კოვზი. ანუ მე ვამბობ, უნდა იყოს მოსამზადებელი 2 სუფრის კოვზი, ან 3 დესერტის და ყველი ჯობია რომ იყოს 60, მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს, გლიკირებული გემოგლობინი რამდენი გაქვთ? გემოგლობინი გლიკირებული არ მაქვს საერთოდ ცუდი და გლიკემია 60 გლუკოზა სისხლში უზმოზე რამდენი გაქვს? სახში აპარატი არ გაქვს? დილით 125 145 ხალხთან 150 და გერკულესის მერე 2 საათის მერე რამდენი გაქვთ? აღარ ვისიჯავ საერთოდ აღარ გამისინჯა სიმართლე გითხრათ 2 საათის შემდეგ და უნდა გავისინჯო ეგეც არა ეხლა მე ამაზე გიპასუხებთ და რა პრეპარაცი იღებთ? პრეპარაცია მე ის მაგსტენტი მაგსადგმული და ვღებულობ როზულიფს და წნევის აპარატი დიაბეტისთვის გლუკოზა აი რომ მოწესრიგდეს გლუკოზა დიაბეტზე რას იღებთ? ეს რაც თქვენ ინსულინზე ხართ, რომელ ინსულინზე ხართ? ინსულინზე ვარ. ლანტუსი და აკტრაპიდი? ლანტუსი და დიახ. აპიდრა, აკტრაპიდი, ინსულტატი, ლანტუსი, დეტემირი, ნოვომირი, რომელ ინსულინია? ლანტუსი და აპიდრა. ლანტუსი კეთებთ დღეში ერთხელ და აპიდრას რამდენჯერ? 2-ჯერ, 3-ჯერ. ორჯერ იმას ვიკეთებ, ერთხელ 24 საათიანს ვიკეთებ, ორჯერ რატო ორჯერ მიირთმევთ დღეში თუ ორჯერ რატო იკეთებთ აპიდრას? არა, ინსულინის წამალს ვიკეთებ 3 საათიანს ვიკეთებ ორჯერ დღეში. რატომ დღეში რამდენჯერ მიირთმევთ? ერთხელ დღეში. საკვებს რამდენჯერ მიირთმევთ დღეში? არა, ერთხელ დილით მარტო დილით და საერთოდ საკვებს 4-ჯერ წამ. 4-ჯერ ჭამთ საკვებს. და დილით იკეთებთ ლანტუსს და მერე 2-ჯერ დღეში აპიდრას, სწორად გავიგე? დიახ. ეხლა აი თქვენ მე მკითხეთ, უბრალოდ ჩვენ მკითხეთ, უნდა 2 საათის მერე გავიკეთო. აუცილებლად თქვენ იღებთ ინსულინს. აი როგორ შეიძლება რომ ინსულინის დოზა იყოს სტანდარტული? თუმეტეს თქვენ გაქვთ არაჩვეულებრივი ინსულინები, ლანტუსი და აპიდრა, რომლებიც აძლევენ საშუალებას უფრო ისე რომ ვთქვათ თავისუფალი რეჟიმით რომ იცხოვროს პაციენტი, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ უნდა ნამცხვარი მიირთვა და ან ის რაც არის აკრძალული დიაბეტის დროს. უბრალოდ თქვენ უნდა ნახოთ სხულთის უზმოზე 2 საათის მერე სადილამდე უნდა ნახოთ რამდენი გაქვთ გლიკემია და იმის მიხედვით გამოთვალოთ აპიდრის დოზა და იმის მიხედვით რა დევს მაგიდაზე და რას მიირთმევთ. მერე 2 საათის მერე ისე უნდა იყოს ნანახი გლიკემია, მერე ვახშმამდე და აი ესე ითვლება დოზები, როცა ინსულინზე არის ადამიანი, იმ გლიკემიის გლუკოზის რაოდენობიდან სისხლში გამომდინარე ითვლება დოზა. თორე სტანდარტულად დოზას რო იკეთებთ, ხან იქნება ცოტა და ხან იქნება ბევრი. დიახ. და უბრალოდ აი გერკულესი ყოველ დილით ხომ არ არის მეთქი მავნებელი. მავნებელი არ არის თუ იქნება 2 სუფრის კოვზი, მეტი არა. და თუ ჭამის შემდეგ არ გექნება 250 მგ/პროცენტი გლიკემია სისხლში. და მით უმეტეს თუ მიირთმევთ ყველთან ერთად, იმიტომ რომ ერთ-ერთი კვლევა ამბობდა იმას, რომ დიდი ხნის განმავლობაში გერკულესის მიღება კალციუმის გამოდევნას უწყობს ხელს, აქედან გამომდინარე ყველთან ყველთან ერთად მიირთმევა, შესაბამისად ამას ხელს უშლის და შესაბამისად ის მოქმედებს დადებითად კუჭნაწლავის ტრაქცია, რომ მთელი დღის განმავლობაში მონელება ფერმენტაცია იყოს მოწესრიგებული, აქედან გამომდინარე თუ რძის პროდუქტთან ერთად მივირთმევთ შემობატონო, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ის მავნებელი არ არის ჩვენი ორგანიზმისთვის. დიდი მადლობა კითხვისთვის. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.
ნუ დღევანდელი თემა რა თქმა უნდა სიმსუქნე და სწორი კვება არის, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით რომ დიაბეტით, შაქრიანი დიაბეტი ერთ-ერთი მჭიდროდ დაკავშირებული საკითხი არის სიმსუქნესთან და დაახლოებით 80% შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის არის შეჭიდული სიმსუქნესთან. გარდა შაქრიანი დიაბეტისა თაკომ ისაუბრა ავტორი ელენე გარკვეულ გართულებებზე, თუ რა წარმოდგენა ქონდა სიმსუქნესთან მიმართებაში, რა დაავადებების პროვოცირება შესაძლებელია მოახდინოს სიმსუქნემ. ისე მადლობა ღმერთს უკვე ჩვენთან კარგად იციან რომ სიმსუქნესთან არის დაკავშირებული მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი, ზუსტად ესე როგორც გულსიზართა სისტემის დაავადებები, იმიტომ რომ სიმსუქნის დროს ყველაზე მეტად ირღვევა ლიპიდური ცვლა, რაც პირდაპირ კავშირში არის გულსიზართა სისტემასთან, მაგრამ ჩვენთან ანუ კი ზოგჯერ ამბობენ რომ ოსტეოპოროზიც არის დაკავშირებული და რა თქმა უნდა არის დაკავშირებული, მაგრამ ყველაზე დიდი რისკი და სულ ყველას ავიწყდება რატომღაც სიმსუქნეს ზრდის ონკოდაავადებების რისკს. სწორი კვების რეჟიმზე მცირდება ეგ რისკი. სხვათა შორის აი ახლა ზუსტად საბერძნეთში გუშინ წინ გამოდიოდა ლექციით ბარიატრიული ქირურგი, წამყვანი ქირურგი ლონდონში, მსოფლიოში დიმიტრიუსი, რომელსაც ქონდა გამოტანილი ჯერ ერთი სამი ვარიანტი, ეს ბენდისლივი და ის არის ბაიპასი და აჩვენა რომ ყველაზე კაი რეზულტატი არის მაინც ბაიპასებზე და ამიტომ წამყვანი ქვეყნები თითქმის ამ ოპერაციას გადავიდნენ, კი რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე რა აჩვენა, რომ მაგალითად კი ადამიანი იკლებდა ზონაში, ნუ ჯერ ერთი დაახლოებით 20-დან სხვადასხვა ოპერაციის მიხედვით 30%-მდე 7 და 10 წელი ინარჩუნებდნენ ზონას და დანარჩენებთან მიდიოდა ზევით ისევ ზონა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რა აჩვენა, რომ ადამიანების სიცოცხლის ხანძლივობა სიკვდილამდე იყო თითქმის ერთნაირი, სიცოცხლის ხანძლივობა არ შეიცვალა და შეიცვალა ერთადერთი რა და ნამდვილად იმისი დადასტურებული არის მტკიცებულებებით ონკოდაავადებების რისკი. ანუ შემცირდა განსაკუთრებით კუჭნაწლავის ონკოტრაქტის ონკოდაავადებები. ამიტომ არ არის მე მგონი ცოტა რა და ამის გარდა აღარ ვილაპარაკოთ იმ დაავადებაზე, რომ ადამიანებს რამდენადაც ადამიანები არ ამბობენ რომ ფსიქოლოგიურად იმათის არ აწუხებს ეს ზონა, ეგ არ არის. ყველას აწუხებს, არ იღურებს თვალებში და გეუბნება მე ესედაც კი ლამაზია და კარგია და გადასარევია, ამაზე არ ვეკამათები. მაგრამ არ არსებობს რომ ადამიანს ეს არ აწუხებდეს, ეხლა 60 წლის ვარ და 6-7 კილოგრამი მაქვს ეხლა და ის მე მაწუხებს ფსიქოლოგიურად ნებისმიერას ადამიანს დაჟე 80 წლის ასაკში, მით უმეტეს გალს ფსიქოლოგიურად ეს აწუხებს და ამ ესე იგი ჩვენ იმასაც არ ვითვალისწინებთ, რომ შეიძლება ნევროზი და დეპრესია კონდეს ადამიანზე მაგის ფონზე. საკმაოდ საკმარისია მე მგონი ის გართულებები, რომელიც შეიძლება ჩამოგვირდა შეგაწყვეტინებთ ბოდიში ჩემს ირგვლივ მეგობრები აი გამختარი ჩვეულებრივი ნორმალური წონის ადამიანები რო იტყოდნენ რომ დიეტაზე ვართ, იმიტომ რომ 1 კილო მაქვს მომატებული 2 კილო. ეხლა მივხვდი რამდენად სწორად იქცევიან, იმიტომ რომ ზუსტად იყო ეს ამ წლების განმავლობაში რომ ვიკლებდი რაღაც მომენტებში მქონდა ხოლმე 1 კილოც ზედმეტი და ეს მაწუხებდა, ეს არ იყო რაღაც გაპრანჭვა და რაღაც მოდის გამონათქვამი, მაგრამ ეხლაც ხვდები 1 კილოს როგორც კი მოვიმატებ, იმ წუთში მაწუხებს ეს ყველაფერი. და იმ წუთში და სულ მიკვირდა ხოლმე, სულ ფიქრობდი რომ ამათ მეტი საქმე არ აქვს. თქო რომ ამ 1 კილოზე აი მას აკეთებენ თქო და ეხლა მივხვდი ფაქტიურად რომ რა მნიშვნელოვანია ეს თემა. თუ მინდოდა მეკითხა, ყავა თუ აფერხებს დაკლების პროცესს? იმიტომ რომ ეს რაღაცა ორად იყოფა აზრები დიეტოლოგების და ექიმების და ზოგადად ყავაზე, ჩაიზე, იმაზე არაფერი არ არის. ყავას არ აქვს, არ შეიცავს გლუკოზას, არ შეიცავს ცხიმს, ზეთს და აქედან გამომდინარე არა, ყავა შეიძლება იმოქმედოს სხვა ორგანოებზე, ვიღაცისთვის შეიძლება იყოს მისაღები, ვიღაცისთვის არა, მაგრამ წონასთან არანაირი კავშირი არ აქვს.
ერთადერთი შეიძლება ასევე ყავას მივაწეროთ შარდმდენი ეფექტი, რომელიც უბრალოდ წყლის გამოდევნას ახდენს. კოფეგული კი იმას არა აქვს ამაზე დამოკიდებულება, აქედან გამომდინარე, როგორც აღვნიშნეთ, ანუ კალორიაშზე აქვს ძირითადი დატვირთვა ბოლო გაიდლაინებით, მარტო კალორიაჟი უნდა ვთვალოთ სამწუხაროდ. თორე შემადგენლობა, რა თქმა უნდა, აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ სწრაფი კვების ობიექტებში ან ტკბილი გაზერებული სასმელებით უნდა შევავსოთ ეს კალორიაჟი. სწორი, ანუ ჯანსაღი საკვებ პროდუქტებზე არის საუბარი და სწორად გათვლილი კალორიაჟი, რაც მნიშვნელოვანი არის და ჩვენ ოპერაციის მერე თუ ვიცავთ კალორიებს თუ ვიცვით თაკო. ვიცავ და სულ ვცდილობ, რომ აი ეს არ დავარღვიო და სხვა შორის Facebook-ს ჩემს გვერდზე არ მომიშლია ჩემი სიმსუქნის ფოტოები. ძალიან მიყვარს ის დრო, იმიტომ რომ ძალიან კარგი იყო. ჩემ შემთხვევაში ესე იყო, არ მაწუხებდა არანაირად, არაფერში არ მზღუდავდა მე ჩემი წონა. არც ვფიქრობდი და არც მე უბრალოდ მივხვდი რაღაცებს, აი რა პრობლემა იყო პირველი, იყო ჩემთვის პრობლემა იყო, შევდიოდი მაღაზიაში და არასდროს არ იყო ჩემი ზომა ტანსაცმელი. იგივე ნერვები ხო გეშლებოდა? მეშლებოდა ნერვები, როგორც აღმოჩნდა, იმიტომ რომ თუ გინდათ შოპინგის პერიოდში რომ მივდიოდი და მივფრინავდი, ყველაფერს ყიდულობდი და მე არასოდეს არ ყიდულობდი, იმიტომ რომ არ იყო ჩემი ზომა და სულ პრობლემა იყო ეს. და ეს ყოფილა ძალიან დიდი ბედნიერება. მე დამემართა პირველი 40 კილო რო დავიკელი, არასდროს არ ყიდულობდი, მოუყვები, მაგრამ ჩექმა იყო პრობლემა ყოველთვის, იმიტომ რომ ფეხზე ზემოთ არ ადიოდა. და ერთ-ერთ პაესტკაში სასტუმროში აღმოვაჩინე, რომ დავბრუნდი პირველი დღე, მეორე დღე 8 ჩექმა მქონდა ნაყიდი. მე შემცხვა ძალიან, იმიტომ რომ ყველა მეტეოდა და ყველაფერი მინდოდა. ეს იყო ძალიან დიდი ბედნიერება და მართლა შედიხარ, ყიდულობ. ეს იყო ეს პრობლემა რა. ერთ-ერთი ესე ვთქვათ გამაბედნიერებელი ფაქტორი არის შოპინგი და არსებობს კიდე შოპინგ თერაპია ესეთი. ჩვენ ბოლო წუთები გვჩება დღევანდელი გადაცემის და ქალტონლენა ესეთი ოქროს რჩევები, რაც შეიძლება მივცეთ სორკვებასთან დაკავშირებით ჩვენ მსმენელს, ვთქვათ რამოდენიმე საკითხი, რომელიც აუცილებლად უნდა დაიცვან იმისთვის, რომ არა მარტო სიმსუქნეს ებრძოლონ, არამედ სიმსუქნის ბრძოლასთან ერთად ძალიან ბევრი სხვა დაავადებების პრევენცია მოახდინონ, იგივე როგორც აღვნიშნეთ. შაქრიანი დიაბეტი იქნება ეს ონკოლოგიური დაავადებები თუ სხვადასხვა ნევროლოგიური სტატუსის მქონე დაავადებები. პირველ რიგში ალბათ ადამიანს უნდა უყვარდეს თავისი თავი და სცემდეს პატივს. მე მივცემდი რჩევას, რომ უფრო ხშირად მივიდნენ სარკესთან და შეხედონ, იმიტომ რომ ადამიანის ყოველთვის ხედავს თავის თავს უფრო კარგ ფორმაში, ვიდრე რეალურად არის. ზუსტად ისე როგორც რომ ბერდები და ხარ ასაკში ყოველთვის ხედავს შენ თავს უფრო ახალგაზრდას, ვიდრე ხარ რეალურად. თქვენ თუ საკუთარ თავს გულისხმობთ, ამაში არ დაგეთანხმებით. ბატონოთ, მაგრამ ესეა. მე ძალიან როცა ადამიანს მაინც აქვს მიდრეკილება, მსკენ რომ მოიმატოს ზონაში, იქ არის ბევრად უფრო სწორი, რომ ყოველთვის ეცვას ტანის სამუსი, რომელიც ცოტა უჭერს. ანუ აი მაგალითად შარვალი უნდა იყიდოს ერთი ზომით უფრო პატარა. იმიტომ რომ როცა არის ფართოდ ისინი ის ფიქრობს, უხმერი რა, ეხლა შევჭამ, წონა ეგრევე მექნება. ჩვენი გადაცემის დრო სამწუხაროდ ამოიწურა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. დიდი მადლობა ლაშა და სულ თვალყურს ვადევნებ მგონია ტელევიზია გისმენთ. მithumetes შენ, იმიტომ რომ შენ ხარ ჩემთვის ადამიანი, რომელსაც უდიდეს პატივს ვცემ, როგორც პროფესიონალი და შენ იმედი მაქვს, როგორც კი გადავაჭარბებ რაღაცებს, იმ წუთში გირეკავ, რომ მიშველე რა მივირთვა, როგორ მივირთვა და მინდა რომ წარმატებები გისურვო ახალ გადაცემაში, ახალ სფეროში, ასე ვთქვათ, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა. მე ძალიან შეამოვნებს ამის მოსმენა, იმიტომ რომ ლაშა წარმატებულია, ძალიან მიყვარს და 19 წლიდან ვიცნობ ლაშას და ნამდვილად შემიძლია თქვა, რომ მე ვამაყობ ჩემი მოწაფეთ და ვენდობი ყველანაირად.
და იმედი მაქვს, რომ იმედი კი არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევაც უფრო წარმატებული იქნება. დიდი მადლობა რადიოს მსმენელებს, ვინც აგვიკავშირდა, ვინც გვისმენდა. მე მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. ეს გადაცემა 17 იყო. ჯანმრთელობაზე ვსაუბრობდით. შევხვდებით აუცილებლად მომავალ შაბათს რადიო იმედზე, ტალღაზე FM 105.9. რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მიესალმოთ. ლაშა უჩავა, რადიო იმედზე. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა.